Zaza Bibiloșiul, unde și eu mă gândesc, te-a hlapit, da, pilete, și ce-au ce-au zis, sunt schandronele, mi-e salme, m-a sat, vicilo mi-a zis, chartulia, am proces și... Ești rău, gama, senda, ahla, Gavrilov, sau brobdit, da. Ai dresrom Gavrilov, ce am spus, ai cartul lui Ocneva, rasizam, da, irekli, kobahidze, mașina, da, renesta. Și el e bătrâns, da, ești inaurebina, tu ai am stadia și gada, uite, heli suflet, asero. Martla cu oloperii în atelier, martla cu oloperii gargoulie, da, droid, dacă ar fi pufuneva, ți-a gargoul, s-am duat. Ketahme, bit, bolo erti celia, aris totalul ilustrației, accelerației, hana, israț, orieta stormeci, da, ușot, pe uriciun ganistus, iho, nateli, magram, beuri, ambobdaro, arasaidan, moga, cu tab, homarge, ceneba, da, argit, da, vinahot, mere periodul, rad, gamohta, slebiu, cu hoela, stus, metna, cleba, nateli, gahta, da, orieta, oț, da, urma, celma, urod, agarda, toa, kitwis, დასმის საშუალება, ბუნდოვანება გაქრა. Იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ვინ მართავს, რა მიზნით მართავს, რა მოტივაციით მართავს, მართავს ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მართავს არა, აკონტროლებს. Დღეს ამწუხაროდ ხმა გაწყდა, მაგრამ ეცდებით, რომ აღვადგინოთ კავშირი და მანამდე მაყურებელი ხედავდა ახლა კადრებს, გავრილოვის კადრებს პირდაპირ ეთერში. Ჩვენ გვახსოვს სერგეი გავრილოვის ჩამოსვლისას ჯერ პროტესტი პარლამენტის შიგნით. Მაშინდელმა ოპოზიცია მას არ მისცა საშუალება, რომ სხდომა ჩაეტარებინა და მერე სულე დაუგეგმავი სპონტანური რეაქცია გარეთ უკვე. Ნახოთ ეს კადრები კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, როგორი შეკრული იყო მაშინ პოლიტიკური კლასი. Dar როგორც ვიცი, აღდგა კავშირი ზაზა ბიბილაშვილთან და შეგვიძლია მასთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. Კიდევ ერთხელ მივესალმები მას და ვლაპარაკობდით იმის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი მომენტია ახლა და ყველა კარტი გახსნილია, მოკლედ. Ხელისუფლება ვიცით, რომ არის პრორუსული. Ხო, მაგას ვამბობდი, რომ დღეს საქართველოს პრორუსული ხელისუფლება კი არ მართავს. Დღეს საქართველოს აკონტროლებს რუსეთი. Ეს ერთი მხრივ მართვა ნამდვილად არ არის, რასაც ჩვენ უყურებთ, და მეორე მხრივ ეს არ არის ხელისუფლება, რომელმაც რაღაც მიზეზების და გამო, და უშოთ იქნება ეს ღირებულებითი თუ პრაგმატული, რუსეთი აირჩია. Ეს არის ხელისუფლება, რომელიც წარმოადგენს რუსეთს. Თავად არის რუსეთის ინტერესების გამტარებელი მექანიზმი. Გამტარი, ხო? Მას აქვს კიდე სხვადასხვა ტიპის საცეცები, ქართული ოცნება ერთია, არის ხალხის ძალა, მანამდე იყო ეს პატრიოტთა ალიანსი, ალტინფო, ეს ყველა ერთი ორგანიზმის შემადგენელი ნაწილია, ერთი თამაშის ნაწილია. Amat colectivurat cuia ruseti. Da, ჩვენ am ქვეყანაში ეს არ არის შიდა პოლიტიკური დაპირისპირება, ეს არ არის შიდა პოლიტიკური დავა, ეს არ არის რაღაც თემა, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთში ვიკამათოთ, როგორც დავში მემარჯვენეობა, მემარცხენეობა, გადასახადის ტარიფი და, რავი, ცივილიზებულ ქვეყნებში როგორც ხდება ხოლმე, ხო, ეს არ არის ეგ თემა. Ეს არის ჩვენი სამშობლოს დაცვის თემა. Დღეს ჩვენ ჩვენი სამშობლო უნდა ვიხსნათ რუსებისგან. Ის ვინც დღეს ხელისუფლებად გვევლინება, ფორმალურად ხელისუფლებად, ისინი არიან რუსები. Ყოველდღიურად ხედავთ, ხომ ისმის ჩემი ხმანათია? Დიახ, დიახ, გისმენთ, გისმენთ. Ხო, ჩვენ ყოველდღიურად რას ხედავთ, რომ 10 წლის წინ, როდესაც ესენი მოვიდნენ ხელისუფლებაში აი სპეცოპერაციით, ხო? Მაშინ საქართველოს ყავდა ერთი დეკლარირებული მტერი. Ერთ-ერთი იყო რუსეთი. Დღეს ჩვენი მტერია, ახალი ამტრებს შეემატა CNN-ი დღეს, ხო? ჩვენი მტრები არიან, რა ვიცი, ამერიკელი სენატორები, ამერიკელი კონგრესმენები, თეთრი სახლის პრესპიკერი, სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი, CNN-ი უახლესი მტერია, შვეიცარიული საბანკო სისტემა, 500 ევროპარლამენტარი, ფოტიგა, ვიოლა ფონ კრამონი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. გენერალი ბენ ჰოჯესი, სამხედროები მათ შორის. ბენ ჰოჯესი, ანუ ყველა ის კარლ ბილტი, ყველა ის ადამიანი, რომელსაც საქართველოსთვის ნაბრძოლი აქვს, რომელსაც საქართველო დაცული ყავს წარსულში და რომელიც დღესაც იცავს საქართველოს ინტერესებს, ქართველი ხალხის ინტერესებს, ხო? აი ამ რეჟიმმა შერაცხა მტრად. Სანაცვლოდ რას ხედავთ? Ამ რეჟიმს აქებს ვინმე გავრილოვი, ვინმე ლავროვი და რუსები ამბობენ, რომ ჩვენ უნდა დაგაჯილდოვოთო, ფრენები უნდა აღვადგინოთო, დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე არისო სალაპარაკო, რაც შეიძლება მალეო, ხო? Და ამათი მხრიდან რა პასუხია? Ძალიანაც კარგიო, რა თქმა უნდა, ესე უნდა გავაკეთოთო. Ეხლა ჩვენ როდემდე შეგვიძლია მართლა ამას ვიღაცეებისთვის ანალიზი შევთავაზოთ და ეს ხო იმას ნიშნავს და ეს თუ ქნეს ხო იმასაც იზამენ? Ყველაფერი იქნეს უკვე. Ცხრათვის ბავშვის ყლელობით მოვიდნენ იმისთვის, რომ რუსეთი მოსულიყო საქართველოს დამჯდარიყო ხელისუფლებაში.
Amaze meti veraperso erizamen, qualaferi iknes uqe, risi gaketebat sheileboda da 20-22-ma saertot gaxsna qualaferi, kho saertot anu kitkhvis nishani agarcheba, agaraperdan dakavshirebit. Pirveli dgidan izaxten imas rom iaraghi Ukrainas ar miatsodoto, premieris sitqvebia, kho iaraghis mitsodeba gamosavali ar aris, premieris sitqvebia rom sanktsiebi ar mushaobs. Premierii sitqvebia, uprosod partiis tavsdomaris sitqvebia, mati ro ak shemoso rusebs vinme tu ise sakmarisas dilobiarat ar daelaparakeba, eso etnikuri diskriminatsia iknebao, aseta chavtvlito da imaso შესაბამის პასუხს ვაგებინებთო, რა ვიცი, ხვას რას ამბობს რუსეთს? Ru ar kart rusebi arian kartuad gvelaparakebian. Es ari ert-ert-ti ganskhovoba. Shesabamisat vetakhmebi me chota khani movisvinat chemi tsina respondentebis azrebi da absolutno vetakhmebi imas chven kveqana qos gasatavisuplebeli. Tekh. Es kveqana gasatavisuplebeli, es ar ari politikuri gemovnebis sakitkhi, es ar ari sakitkhi romazat chven sheileba odesme rodesat sakartveloshi gonieroba da demokratia aghdgeba vikamatot. Es aris egzistentsiuri sakitkhi. Vigatsebi ro laparakobin ak meore frontze da ragatseebze. Ეს მეორე ფრონტი კი არა, რა ვიცი, ანუ ჩვენ რუსეთში ვართ უკვე, შიგნით ვართ რუსეთში. დიახ, ეროვნული იდენტობის თემა დაგვიდგება მალე და სუვერენიტეტის და სახელმწიფო დასებობის თუ კი ასე გავაგრძელებთ. იმიტომ რომ ყველა კარგად ვიცით, ჩვენი სუვერენიტეტი დღეს უკვე ფორმალობად არის ქცეული. ისედაც ძალიანაც რომ დუმილით აღხვდნენ ახლა დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენის შეთავაზებას, ერთი ბწკარი არ დაუწერია საგარეო საქმეთა სამინისტროს და ქართულოცნებას ამაზე, რომ როგორ გაგვიბედეთ ეს, როგორ გვითხარით და ასე შემდეგ. ერთი რეაქცია არ ყოფილა. Და ხალხის ძალა ალბათ მოიფიქრებს ცოტა ხანში და რაღაცას იტყვის. Ხომ, აი, სულ რომ რუსეთისკენ ჩვენ ასე დეკლარირებულად არ ვლაპარაკობდეთ, როდესაც დასავლეთს აგინებ, ინერციით რუსეთი რჩება. Აბა, და მე ხა ჩინეთი რომ იყოს მეზობელი. Და რუსეთი გვაქებს, ხო, ანუ გვაქებს რა, აქებს მის მარიონეტებს საქართველოში. Ანუ ძალიან პირდაპირი ანალოგიაა, ეს არაერთხელ გვითქვამს. Колаборационизме, როცა ვსაუბრობთ, ხო, აი მეორე მსოფლიო ომის დროს საფრანგეთის ნაციონალისტები რუსეთში და გერმანელებს პირდაპირ ყავდა დაპყრობილი და მეორე ნაწილს მართავდნენ колаборационистული ხელისუფლების წყალობით, რომელიც ფორმალურად იყო ლეგიტიმური. საქართველოში არის ზუსტად ასეთივე მდგომარეობა, ჩვენს ორ რეგიონს, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს აკონტროლებენ პირდაპირ სამხედრო ძალით და დანარჩენ საქართველოს 80% აკონტროლებენ აი ამ колаборационистული რეჟიმის მეშვეობით. Ეს არის დღეს ჩვენი რეალობა, დღეს გვაქვს ჩვენ საშუალება რომ აი ამ დიდი ცვლილებების ფონზე და დიდი ცვლილებების კონტექსტში, რომელიც სოფლიოში მიმდინარეობს და რომელიც აუცილებლად დასრულდება რუსეთის დაშლით, აუცილებლად დასრულდება რუსეთის დაშლით, ჩვენ გავანთავისუფლოთ ჩვენი ქვეყანა და გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა ყველანაირად ტერიტორიულად და მართლა დაუძლიოთ, აი ჩვენ როცა ვსაუბრობთ აი ამ პოლარიზაციაზე, რადიკალიზმზე და ასე შემდეგ, ყველა ძალიან დავიღალეთ ამით. Magram davigalet amasakan mize shedegobrivi kavshiria, kho mizezi ari iso chveni kveqana daprobilia. Shedegi ari iso mtsesieri adamiani, patrioti adamianebi, an arian absolutuat samartlianat gabrazebuli, an nu vints tulis rom amastan brzolas azri ara ag da tavs khuar shevaklavt da rodemde una vitskhorot sapchoetshi da am sibnelesh zo samtsukharo zalyan bevri madgani midis, magram me imedi maqs es adamianebi tsuakhloes tslebshi dabrundebian. Rogorski sakartveloshi dabrundeba eronuli khelisufleba, aghdgeba gonieroba, sindisiereba da shavzet ბატონზაზე, თქვენ ახსენეთ წეღან ლავროვის ქათინა ორი, ვინმეს რომ არ მოეჩვენეს, რომ ჩვენ კიდე რამეს ვიგონებთ, იმის მიუხედავად, რომ რამდენიმე დღეა ეს ქართულ ტელეარხებში კრიტიკულ მედიას გულისხმობ, რა თქმა უნდა ტრიალებს, მე მაინც მინდა კიდევ ერთხელ შევთავაზოთ და შევახსენოთ მაყურებელს, რომ ეს ყველაფერი უკვე მოხდა მართლაც თქვენი სიტყვები, რომ გავიმეოროთ, რომ საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომელიც რუსეთს ყველაზე მეტად ეიმედება ამ მართლა მსოფლიო ომში. Ნახოთ ლავროვის განცხადება და გავ Мы видим, как Грузия. Ჩვენ ხედავთ, როგორ იმყოფება საქართველო, ისევე როგორც თითქმის ყველა სხვა ქვეყანა დასავლეთის ზეწოლის ქვეშ, რომელიც რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციებთან შეერთებას ითხოვს. Ის ფაქტი, რომ პატარა ქვეყანას და მის მთავრობას აქვს გამბედაობა თქვას, რომ იხელმძღვანელებენ თავიანთი ინტერესებით და მათი ეკონომიკის ინტერესებით, პატივისცემას იწვევს. Имеет мужество. Tiah, ეს იყო Sergei Lavrovi, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც აქებს საქართველოს ხელისუფლებას და დანარჩენ მსოფლიოს და რა დამოკიდებულება აქვს რუსეთს, კარგად ვიცით. Თუ კი ვინმეს კიდევ ეჭვი ეპარებოდა და ეს განცხადება ქართული ოცნება ამბობს, რომ ეხლა იშველიებს გაუგონარ არგუმენტებს, რომ დაჭირდა ოპოზიციას და ეხლა გამოყავთ ისე, რომ ყველა ნაციონალური მოძრაობის კონტროლის ქვეშ არის დასავლეთიც და რუსეთიც. Სად არიან ბოლოს და ბოლოს მესიჯებშიც არეულები არიან თვითონაც.
ასევე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთ გამონათქვამს რუსეთის ერთ-ერთი იდეოლოგი ალექსანდრე დუგინი რამდენიმე წლის წინ დიდი ხნის წინ არა რამდენიმე წლის წინ ამბობდა რომ ჩვენ 2008 წელს თბილისში ტანკებით რო შევსულიყავით ამაზე უკეთეს ხელისუფლებას ჩვენთვისო ვერ დავსვამდითო ანუ ქართული ოცნება არის იმაზე უკეთესი ვიდრე აი სამხედრო გზით რომ დაესვათ ხო ხელით რო შეერჩიათ ვიღაცა და დაესვათ იმაზე უკეთესი ხელისუფლება რუსეთისთვის და შესაბამისად იმდენადვე კატასტროფული არის საქართველოსთვის და ყველა პატრიოტი ქართველისთვის რა შეეხება იმას რომ მესიჯებში აირიან მე გეთანხმებით მაგრამ სამწუხაროდ პროპაგანდა არის ის, რაზეც ქართული ოცნება დგას. გეთანხმებით, კი. ეს მათი ძლიერი მხარეა. ეს არის მათი, ანუ მე ვიტყოდი, ანუ მათ პოლიტიკურ არსენალში პირველი, მეორე და მესამე იარაღია. ეს პროპაგანდა დგას, აი მაგათ ზოგიერთ შემთხვევაში 100% ტყუილს იგონებენ ხოლმე, ძალიან ხშირად. აი უბრალოდ რაღაცას მოიგონებენ არაფრიდან და ამაზე აგებენ მერე ზიზღის კამპანიას, ან ამაზე იწყებენ ადამიანების ამის საფუძველზე იწყებენ ადამიანების დევნას და ასე შემდეგ. აიგივე დაოში ეს ღარიბაშუმა რაღაც დაუჯერებელი ამბავი რომ გონა ეს რუსული გამოთქმა რო გადააქართულა და გვერდზე რო ისეჭდა ალიევი ეჭდა ხო სულ მაინტერესებს აი ალიევს როცა ხვდება და ბევრჯერ შეხვდა ერთხელ მაინც თუ იქნა ნახსენები გარეჯი რომელიც თითქოს ამ ხელისუფლებამ ჩამოიტანა რაღაც სპეცოპერაციით აი ნახსენები ის კი არა რომ რაღაც მოეთხოვათ იქნება აი საზღვარი ასე მოხდეს ამის დელიმიტაცია და ასე შემდეგ თუ გაბედა ამ ტიპმა და ახსენა თუ ახსენა მაინც ეს თემა ცხადი არა ხო? ანუ აი ეს საკითხი რომელიც ოდესაც ორი უდანაშაულო ადამიანი უბრალოდ ადგნენ ჩასვეს ციხეში ვიღაც რუსეთის სპეცსამსახურებთან დაკავშირებული ბიზნესმენის მეშვეობით მართლა სპეცოპერაცია ჩაგვიტარეს და თვეების განმავლობაში საქართველოს მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს წამლავდნენ აი ამ რუსული პროპაგანდით ხო? აი ეს იყო არაფრიდან მოიგონეს თემა. საერთოდ არარსებული იყო. იგივე არის 2022-ის განმავლობაში ტიპები იძახიან რომ აი ომი გინდა თუ აი წარმოგიდგენიათ ხო აბსოლუტოდ არარსებული თემა რომელზეც ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებმაც და სხვებმაც არაერთხელ თქვეს ციტირებ ხაბატონი დეგნანის ფრაზა მან თქვა რომ ის თემა რომ თითქოს ვიღაცა საქართველოს ჩათრევა უნდა ომში არის 100% რუსული დეზინფორმაციაო და ამ დეზინფორმაციას ვინ ავრცელებს? ავრცელებს ქართული ოცნება, ავრცელებს ეს ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა, ანუ ბიზნეს საწესები ვინც არის, ანუ რუსული საწესები, ხო? რუსულ დეზინფორმაციას ავრცელებს რუსული ძალა, ძალიან მარტივია. ეს თემაც არ არსებულია, რომ ვინმე საქართველოს ჩართვა უნდა, ხო? რომელიმე სხვა ქვეყანა არის ჩართული ამ ომში, არა, უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ უკრაინის მიმართ იყოს სოლიდარობა. ეს ქვეყანა დღეს იცავს არამხოლოდ საკუთარ ინტერესებს, არამედ მთელი ცივილიზებული დემოკრატიული დასავლეთის ინტერესებს და რა თქმა უნდა საქართველოს ინტერესებსაც. თავისთავზე იღებს უმძიმეს დასკვნას და დარტყმას, მაგრამ აი ამ დარტყმას, ამ დარტყმით ჩვენს გვარიდებს. დიახ. იმ საფრთხეს ზუსტად იმ მეორე ფრონტს. დიახ. ხო, ანუ ყველაფერს ან თავისთავზე იღებს ამას და ჩვენ მართლა მადლობის ნაცვლად ხო ყოველდღიურად რას ხედავთ, რომ აი ოცნების წარმომადგენლები გამოდიან და ყველას და ყველაფერს ლანძღავენ უკრაინაში. და მე რეგვეუნებენ რატო არ იჯერებენო რომ სოლიდარულები ვართო როგორ უნდა დაიჯერონ ახლა ბოდიში და იქ სულელი არავინ არა ძალიან კარგად იციან უკრაინაში და მსოფლიოშიც დღეს რა ძალა აკონტროლებს საქართველოს და რა მოტივაცია ამოძრავებს ამ ძალას რომელიც აკონტროლებს საქართველოს მე იმედი მაქვს რომ 23 წელი იქნება ამ ხრივ გადამწყვეტი და გარდამტეხი სამწუხაროდ ვიმეორებ რომ პირადი და პერსონალური სანქციების გარეშე მე ძნელ წარმომიდგენია რომ საქართველოს კონტექსტში აი მართლაც გარდამტეხი ცვლილებები მოხდეს იქ ძალიან აშკარაა და ძალიან გამოკვეთილია ის ფაქტი რომ ის აი შიდა ძალები დღევანდელი მდგომარეობით ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დაქსაქსულია რა თქმა უნდა მე იმედი მაქვს რომ ეს მალე შეიცვლება მაგრამ გარედან გვჭირდება დახმარება გარედან დახმარება ეს არის რომ იმ ადამიანებს ვინც საქართველოსში ებრძვის ქართულ ანუ პროდაქტულ ინტერესებს დაუწესდეს პერსონალური სანქციები. ეს ადამიანები თან რო დასავლეთს რო ებრძვიან და თან ცოლებს ამერიკაში რო აგზავნიან, სამშობიაროდ რო, მერე ბავშვები ამერიკის მოქალაქეები იყვნენ. აღარ უნდა იყოს ეგრე, უნდა დამთავრდეს ეს ყველაფერი. მართლა იარონ ამათმა იმაში ვარკუტაში და ხაბაროვსკში. მან დარი მათი ადგილი. გეთანხმებით. განებო საქართველოს თავი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.